პირველი ოფიციალური ვიზიტი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ წერილობითი განცხადებიდან რამდენიმე საათში უნგრეთის პრემიერმა საქართველოს ხელისუფლების არჩევნების შედეგები პირადად მიულოცა. ვიქტორ ორბანი თბილისის სამთავრობო დელეგაციით და მკაფიო გზავნილებით ესტუმრა. უნგრეთის მთავრობის მეთაურ საარჩევნო პროცესის მიმართ სრულინდობა აქვს და ხელისუფლებაში მესამე ვადით დარჩენილ ქართულ ოცნებას ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე უპირობო მხარდაჭერა სპირდება. ორბანს უპასუხოდ არც საერთაშორისო პარტნიორების კრიტიკული გზავნილები დაუტოვები ამჯერად ტონი საკმაოდ მწვავე იყო ლიბერალური ძალების მისამართით. ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის ლიდერმა არჩევნების შეფასების კონტექსტში ირიბად მიანიშნა იმ საფრთხეზეც, რაზეც მმართველი გუნდის წინა საარჩევნო კამპანია იყო აგებული. იგულისხმება განცხადებები მეორე ფრონტის გახსნის მცდელობებზე. ორბანს საქართველოს საგარეო კურსთან დაკავშირებით კითხვები არ აქვს და არც ხელისუფლების პრო ევროპულ კურსში ეპარება ეჭვი. Სწორედ ამ პოზიციის გათვალისწინებით ოფიციალური ბუდაპეშტი ევროკავშირის მხრიდან საქართველოსთან ინტეგრაციის პროცესის შეჩერების გადაწყვეტილებას არ ეთანხმება. Ungrets როგორც 6 თვის ვადით ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარეს. ევროპულ ერთობაში შემავალი სხვა წევრებისგან განსხვავებით, საქართველოში ჩატარებული არჩევნების და ამ არჩევნების შედეგების მიმართ კითხვის ნიშნები არ აქვს. ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის გამარჯვების მისალოცად ვიქტორ ორბანი თბილისში პირადად ჩამოვიდა. Pirispiri da gaphartoebuli shekhvedrebis shemdeg mediastan gamosulma premierebma dakhurul kars migma ganxiluli sakitkhebi gaasajaroves. Orkhrivi urtiertobebis gaghrmavebaze natkvamis garda qvelaze mishnolovani ganxadeba bunebrivia archevnebs da mis shedegebs ekheboda. Stumars ar daumalavs, rom qvela saerteshoriso misiis shepasebas quratghebit gaetsno, iseve rogorc moismina tavad ungretidan movlenil damqvirobelta ganxadebebi da shedegebtan dakavshirebit mas shekitkhvebi araqs. Miar mindoda saarchevno kampaniis dros chamosla sakartveloshi იმიტომ რომ ეს იქნებოდა ჩვენი ჩარევის მცდელობა დახმული. Ჩვენ დაველოდეთ შედეგებს. Ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა არის სახარბიელო და პოზიტიური. Ჩვენ არ ვიცით რის გამო ხდება ეს. ისტორია იქნება ამის მიზეზი აშკარად. Იმიტომ რომ თქვენ ხართ თავისუფლებისთვის მებრძოლი ხალხი. Ჩვენც ასეთივე ნატურის ხალხი ვართ. Ჩვენ სირგულივ დიდი ძალაუფლების მქონე სახელმწიფოებია და ჩვენ ყოველთვის ვიბრძვით სუვერენიტეტისთვის, თავისუფლებისთვის. Ამიტომ მინდა მიულოცო საქართველოს პრემიერ-მინისტრს არჩევნებში გამარჯვება. ვაკვირდები იმ კამათს, რაც არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ ხდება. საერთაშორისო გამოხმაურებასაც ვეცნობი და შემეძლო თქვა რომ არავის გაუბედავს იმის თქმა რომ ეს არჩევნები და მისი შედეგები რაიმე სახით არ ყოფილიყო დემოკრატიული. Იმ კრიტიკული აზრის გარდა რაც გამოითქვა. Ეს ასეა. Მე შევისწავლე ის ანგარიში რომელიც უნგრელმა დამკვირვებლებმა წარადგინეს. ყველა ასპექტი იყო პოზიტიური. თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნების შესახებ იყო საუბარი. ასე რომ მინდა მიულოცო საქართველოს პრემიერ-მინისტრს. ჩვენ ვიცით რას ნიშნავს ომი, იმიტომ რომ მეზობელ ქვეყანაში ხდება ეს ამბავი. ვიცით ასევე რამდენად მნიშვნელოვანია მშვიდობა. უნგრეთი არის მშვიდობის მოყვარე ქვეყანა ევროპაში და ჩვენ დიდად ვაფასებთ თქვენს მცდელობებს, რადგან თქვენც მშვიდობ ის მხარეს ხართ. Არავის უნდა თავისი საკუთარი ქვეყნის დაანგრევა და უაზრო ომში ჩართვა. ამიტომ გვესმის გადაწყვეტილება, რომელიც ქართველმა ხალხმა მიიღო, რომელმაც არჩევანი გააკეთა მშვიდობის მიმართულებით. სტუმარს, რომელმაც არჩევნებიდან მეორე დღეს საკუთარი ვიზიტი პოლიტიკურ გზავნილად და მხარდაჭერად აქცია, ევროპელმა კოლეგებმა არაერთ გზის შეახსენეს. ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარეობის მიუხედავად, ის ევროპული ერთობის სახელით ვერ ისაუბრებდა. სათქმელში კი კანდიდატ საქართველოში ჩამოსული ვიქტორ ორბანი საკმაოდ ხმამაღალი და თამამი გამოდგა. ის თბილისიდან არც ბრიუსელის კრიტიკას მორიდებია და არც იმ პროცესისას, რომლის თვითმხილველიც ჩამოსვლის პირველივე წუთებში გახდა. რუსთაველის გამზირზე აქციებზე მყოფმა მოქალაქეებმა მისი პოზიციისადმი უკმაყოფილება ასე გამოხატეს. უნგრეთის პრემიერმა დღეს თქვა, რომ მისთვის არც პროტესტია უცხო, არც ევროპულ სახელმწიფოთა კრიტიკა და არც ამ კრიტიკის მიზეზები. თუმცა მთავარი უნგრეთის მზაობა კვლავაც საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის მთავარი ლობისტი იყოს. Არჩევნების შედეგები უდაუა, თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა. კამათი მაინც იქნება ევროპაში, თქვენ ამას სერიოზულად არ უნდა შეხედოთ, რადგან ეს ჩვეულებრივი ამბავია. Თუ ლიბერალები იმარჯვებენ, მაშინ დემოკრატია არისო. Თუ კონსერვატორები იმარჯვებენ, მაშინ დემოკრატია არ ყოფილა. ასეთი კამათი ყოველთვის ხდება ბრიუსელში. უნგრეთში ჩატარდება არჩევნები თუ ნებისმიერ სხვა ქვეყანაში არ აქვს მნიშვნელობა, ასე იღებენ, ასე აღიქვამენ. ლიბერალებს რომ გაემარჯვათ, მაშინ ეს იქნებოდა მთელს დასავლეთ ევროპაში გავრცელებული როგორც საუკეთესო ფორმაში მყოფი დემოკრატია. ახლა რადგან კონსერვატიულმა არსმა და სულისკვეთებმა მამ გამოიმარჯვა კამათი არსებობს უკვე ევროპაში. უკეთესი არჩევნების შემდეგაც, ასე იყო ნებისმიერ სხვა ქვეყნის არჩევნების შემდეგ. ასევე მინდა მკაფიოდ განვაცხადო, რომ ქართველმა ხალხმა მშვიდობის არჩევანი გააკეთა. ევროპული არჩევანი გააკეთა და მიმაჩნია, რომ მართველი პარტია ერთგულია ევროპული ინტეგრაციის. ალბათ თქვენ ხართ ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, რომელსაც კონსტიტუციაში უწერია, რომ ყველა მთავრობამ ძალისხმევა არ უნდა მოაკლოს ევროკავშირში გაწევრიანებას. და ამ პირობებში ერთგულების კითხვის ნიშნის ქვეშ დასმა სასაცილოა ნამდვილად. ასევე მინდა მიულოცო საქართველოს მთავრობას ის, რომ იმ პირობებში, როდესაც თქვენ პრო
ევროპულ პოლიტიკას ახორციელებთ, თქვენ არ მიეცით საშუალება, რომ თქვენი ქვეყანა გადაქცეულიყო მეორე უკრაინად. Ჩვენ დიდად ვაფასებთ პრემიერ-მინისტრის ერთგულებას ამ იდეისა და მე პირადად ვარ დარწმუნებული, რომ 10 წლების ბოლოსთვის საქართველო ნამდვილად იქნება მზად საუკეთესო ფორმაში, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ დახმარება აღმოგიჩინოთ. Ჩვენი უმთავრესი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი არის ევროკავშირში ინტეგრაცია და რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისით უნგრეთს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში უნგრეთი იყო საქართველოს გულმხურვალე მხარდაჭერი ევროინტეგრაციის გზაზე და უნგრეთმა ძალიან დიდი როლი, განსაკუთრებული როლი შეასრულა საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებისას. ამისათვის მე პირადად ბატონ ვიქტორ ორბანს, ისევე როგორც დღეანა ჩვენს უნგრელ მეგობრებს, უნგრეთის ხელისუფლებას მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო. რა თქმა უნდა, მომავალშიც გვაქვს მხარდაჭერის ძალიან დიდი იმედი და მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს უნგრელ მეგობრებს, პირადად ბატონ ვიქტორ ორბანს ამ მხარდაჭერის კიდევ ერთხელ დადასტურებისთვის. პრემიერების გარდა შეხვედრა შედგა მინისტრებს შორისაც. უნგრეთის დელეგაციაში ეკონომიკის, ფინანსთა, ვაჭრობისა და საგარეო საქმეთა უწყების ხელმძღვანელები შედიოდნენ. თითოეულ მათგანს ქართველმა კოლეგებმა ინდივიდუალურ რეჟიმში უმასპინძლეს და განხილული საკითხებიც დარგების მიმართულებით განსხვავებული იყო. ეკონომიკურმა გუნდმა ინვესტიციების გარდა იმ მნიშვნელოვან პროექტზე იმსჭილა, როგორი ჩავი ზღვის წყალქვეშა კაბელია და რომლის განხორციელების შემდეგ აზერბაიჯანს საქართველოს თანამშრომლობით ევროკავშირის ორი ქვეყანა, უნგრეთი და რუმინეთი, განახლებადი ენერგიით მომარაგდება. Orsteba salam cidro tanamshromloba guakavshirebs ganxiluli ikna mimdinare da saumaulo proektebi matchoris et mishnoloni proektebi rogorits aris shavizgvis tsqalkvesha gadamsemi khazis proekti romelits salam mishnolovania sakartvelostvis da mtlianat chveni regionistvis rats atchens damatebit saeksporto bazarze tsudomis shesadzleblobas kholo meores prives aseve salam mishnolovania evrokavshiristvis energo usaptkhoebis kutkhit da im gamotsoebis asadzlevat რომელიც მას გააჩნია. შევჯერდით, რომ უნგრეთთან ჩვენ კონდეს დიგაფართოებული მთავრობების თანამშრომლობის ფორმატი, რომელიც ფარგლებშიც ჩვენ საუბრობთ მეტ ეკონომიკურ კავშირზე ორ ქვეყანას შორის. ჩვენ ვისაუბრეთ სატრანზიტო პოტენციალის მეტად გამოყენებაზე საქართველოში, ვისაუბრეთ საპორტო ინფრასტრუქტურაში უნგრული კომპანიების დაინტერესებაზე, იმიტომ რომ როგორც საქართველოს, ისე უნგრეთს მნიშვნელოვანი სატრანზიტო ფუნქცია გააჩნია. შესაბამისად, ჩვენ ველოდებით, რომ იქნება მეტი დაინტერესება საქართველოში ინვესტიციების განხორციელების კუთხით. ხელისუფლებისგან არაერთხელ მოგვისმენია, რომ ევროკავშირთან გაზრდილი დაკავშირებადობით ეკონომიკურად ძლიერი საქართველო სხვა კანდიდატ სახელმწიფოებს შორის ევროკავშირის წევრობისთვის ყველაზე მომზადებული იქნება და ამ პროცესში უნგრეთი რომ ხარს გვიჭერს, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, უნგრელ კოლეგასთან პირისპირ შეხვედრაზე დასტური კიდევ ერთხელ მოისმინა. უნგრეთი არის ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა და ჩვენთვისაც ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. სწორედ ამ კონტექსტში უნგრეთთან თანამშრომლობას უნგრეთი ყოველთვის იყო ჩვენი ძალიან ძლიერი მხარდამჭერი, როდესაც საკითხი ეხებოდა ჩვენს ევროპულ ინტეგრაციას. მომავალშიც ჩვენი მთავარი ერთ-ერთი ძლიერი ძალისხმევა გაწეული იქნება იმისთვის, რომ საქართველომ გააგრძელოს ევროპული ინტეგრაცია და ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ. ძალიან ხშირად გვაქვს შესაძლებლობა ხოლმე ვისაუბროთ ჩვენ თანამშრომლობაზე. საგარეო საქმეთა მინისტრი ყოველთვის გამოირჩევა ძალიან ძლიერი მხარდამჭერი გზავნილებით საქართველოს მისამართით და კიდევ ერთხელ მივიღე მისგან პირობა, რომ უნგრეთი კვლავ გააგრძელებს ჩვენ მხარდაჭერას, რადგან ჩვენთვის ევროპული ინტეგრაცია არის მნიშვნელოვანი და ამ მხრივ, რაც მეტი მეგობარი გვეყოლება, მით უკეთესია და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან საინტერესო შედეგები გვექნება მომავალში. ვიქტორ ორბანმა თბილისში ვიზიტი დაასრულა. მისმა დელეგაციამ ქვეყანა დატოვა და დატოვა გზავნილები, რომელიც განხილვის თემა არამხოლოდ ევროკავშირის წევრობის კანდიდატ საქართველოში, არამედ ალბათ თავად ევროკავშირშიც იქნება.